კი, უნდა გაუქმდეს ნამდვილად, იმიტომ რომ აზრი არ აქვს. 900-ზე ცხრის მერე დადის კორონა, 900-ზე რა მნიშვნელობა აქვს? მაშინ დღე უნდა იყოს, რომ ხალხი არ ქონდეს. ამ ხალხი მოძრაობა და ის არის და რა, ჩემი აზრით უნდა გაუქმდეს და. სულ არ მიშლის ხელს. უკეთესია სახლში ადრე შევდივარ და ვისვენებ. უნდა გაუქმდეს, რა თქმა უნდა, რა როდემდე შეიძლება. Да, вакцинация უნდა დაიწყოს თავრობა. განა ხალხზე უნდა გააკეთო სპეკულირება. აი გარე რა. უნდა გაუქმდეს მე მგონი. იმიტომ რომ სკოლები გაიხსნა, აბა როგორ იქნება საქმე მე? არა, რატო და გართულდება პანდემია და ფიქრობ რომ არ უნდა გაუქმდეს. უნდა გაუქმდეს ჩემი აზრით, იმიტომ რომ ხალხი გამოვიდეს თავისუფლება მეტი მიეცეს. არა მგონია. მინდა რომ გაუქმდეს. მინდა რომ ეს პანდემია მალე დამთავრდეს და დაბრუნდეს. ხოშ და კომენდანტის სათიც რო გავქნე და ნელ-ნელა ესეც წავა რა. არა. რატო ფიქრობთ ესე? იმით რომ кайია ხალხი შვიდათ არის ღამე. სწორი იქნება რომ გავუქმდეს, რა ვიცი, ასე ვთვლი. შე რატო, რატო და მაინც მოძრაობენ? თქვენ შედავთ და ყველანი ხედავენ რომ მაინც მოძრაობენ. არ ვიცი ახლა, თავიანთ გადასაწყვეტია და ჩემი აზრი ასეთია, რა ვიცი. უნდა გავუქმდეს. რატო? იმიტომ რომ ხო ხედა მოდებულია ყველგან ყველაფერი. ამიტომ უნდა გაუქმდეს ყველაფერი, რომ დაიცვან ხალხმა თავის სიცოცხლე. უნდა გაუქმდეს. არაფერი აზრი არ აქვს. რატო რა ყველა მაგას ამბობს რა, 9 საათის შემდეგ გამოდის კორონა თუ? უნდა გაუქმდეს, კაცო, უნდა ერთი შეღონებული ვარ, გაუქმო. რა ვიცი, ალბათ კი. რატო ფიქრობთ ესე? რა ვიცი, აზრი არა აქვს ჩემი აზრით. ღამით ივლი თუ დღისით ივლი. დღისით უფრო ბევრი დავდივართ. რა ვიცი, ჩემთვის აზრი არა აქვს, მე მგონი რომ უნდა გავუქმდეს. კი, როგორ არა, ყეყოებო ხალხი, აქეთ იქით მიდიან, სტუმრად მიდიან და აგვიანებენ, ვერ მიდიან სახლში და როგორ შეიძლება უკვე ფსიო მორჩა ეყოფა და იღალა ხალხი. უნდა გავუქმდეს. აუცილებლად უნდა გავუქმდეს. რატო ფიქრობთ ასე? იმიტომ ფიქრობ, რომ ხალხს მოძრაობა უნდა, შილო, აბა გასვლა უნდა, გამოსვლა უნდა, მშიერია ხალხი, მუშაობა უნდა.